გავჩნდით. მოგესალმებით. დღეს ორშაბათია, ზვიად კორძაძის პოდკასტის დრო. დღეს ჩვენი პოდკასტის თემა არის ბავშვთა უფლებები და ბოლო დროს ნინოწმინდის თავშესაფრის გარშემო განვითარებული მოვლენები. დღეს მყავს სტუმარი, რომელიც ჩემი აზრით ნებისმიერ სტუდიას დაამშვენებდა არა მარტო ამ საკითხზე სასაუბროთ. ქალბატონი რენატე ვინტერი, რომელიც 2017-2021 წლებში იყო გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტის თავმჯდომარე. ის ძალიან დიდი ხანია საქართველოში მოღვაწეობს. არის საქართველოში ევროკავშირის მართლმსაჯულების რეფორმის მხარდამჭერი პროექტის ხელმძღვანელი. ის არის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებაში საერთაშორისო ექსპერტი და საქართველოს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის თანაავტორი. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ ვიმუშავე ერთად სხვა საკითხებზეც, სხვა დროსაც შევხვედრივართ, მაგრამ ამ თემაზე რომ ის დაგვთანხმდა და გვესტუმრა, მიზეზი მარტივია. ჩემი აზრით, დღეს ჩვენ მოვისმენთ ამ საკითხზე ყველაზე უფრო საინტერესო და პროფესიონალურ და ემოციებისგან შედარებით, მხარეებისგან შედარებით დაცლილ კომენტარს. კიდევ ერთხელ თქვენ მოგესწრებავ, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დავიწყოთ საკითხით, რომელიც ბოლო პერიოდია ქართული საზოგადოებისთვის და არა მარტო ქართული საზოგადოებისთვის ძალიან მტკივნეულია მოვლენები, რომლებიც განვითარდა ნინოწმინდის თავშესაფარში. მე არ მაქვს დღევანდელ გადაცემაში მიზნად დასახული, რომ ჩვენ რაღაც დეტალებში განვიხილოთ, იქ ვინ იქცეოდა სწორად და ვინ არ იქცეოდა სწორად. უბრალოდ მე მგონია, რომ დღევანდელმა ამ პრობლემამ, ამ სიტუაციამ გამოამჟღავნა რაღაც სისტემური პრობლემები, რომელმაც საბოლოო ჯამში მოგცა ის, რომ სახეზე გვაქვს უფლება შელახული ბავშვების პრობლემა. ძალიან საინტერესოა თქვენი გამოცდილების და თქვენი გადმოსახედიდან და ამას დამატებული ის, რომ თქვენ საქართველოში იმყოფებით, როგორ ხედავთ ამ პრობლემებს და როგორ აღიქვამთ იმას, რაც ბოლო დღეებში საქართველოში ხდებოდა ამ საკითხთან მიმართებაში და სად ხედავთ უფრო მეტად აქ პრობლემას. First of all, thank you very much for inviting me. I know that it is a big honor for a foreigner to speak about specific problems of a country which is not his own or her own. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ და ნამდვილად ძალიან დიდი პატივია უცხოელისთვის რომ ისაუბროს ქვეყნის პრობლემებზე, იმ ქვეყნისა, რომელშიც ის არ არის ადგილობრივი და რომელიც მისი ქვეყანა არ არის. I take the courage to do so because I am now 10 years in this country and I have been working in the justice system, especially also for children, but not only, since these 10 years. და გავბედავ და შევეხები ამ თემებს, იმიტომ რომ მართლმსაჯულების სისტემაში მუშაობ საქართველოში უკვე 10 წელია და მუშაობ არა მარტო ზოგადად მართლმსაჯულების სისტემაში, არამედ არასრულწლოვანთა ბავშვთა მართლმსაჯულების მიმართულებითაც. Now the protection of children is something that is first of all fixed in the laws of Georgia, one thing. Second thing, it is fixed as well in the constitution of Georgia. ბავშვთა უფლებების დაცვა არის ისეთი რაღაც, რაც ერთ-ერთი საქართველოს კანონმდებლობაში წერია. მეორე ეს წერია საქართველოს კონსტიტუციაში. And third, and for me as a former president of the Committee of the Rights of the Child, this is especially important. Georgia was one of the countries that very quickly ratified the Convention on the Rights of the Child. და მესამე და ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც წარსულში გახლდით გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტის თავმჯდომარე, საქართველომ ძალიან მალე ამ კონვენციის მიღებიდან მოაწერა ხელი და გახდა კონვენციის წევრი სახელმწიფო. And the most important of the basic four principles, the most important of all of those principles, is the principle of Article 3 of the Convention of the Rights of the Child, namely the best interest of the child.
და გახდა ხელის მომწერი და შემსრულებელი იმ ყველა მთავარი პრინციპის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კიდევ ესე იგი ის პრინციპი, რომელიც კონვენციის მესამე მუხლში წერია და რომელიც საუბრობს ბავშვთა საუკეთესო ინტერესზე. What is the best interest of the child? This is an individual right that cannot be fixed letter by letter in any law. But the spirit of this article, which is also depicted in one of the general comments of the Committee of the Rights of the Child, to assist member states to implement it, means that in each and every situation one has to take into consideration the interest of the child vis-à-vis the interest of community and to satisfy the best interest for the development of this child. ბავშვთა საუკეთესო ინტერესს ვერ ჩამოაყალიბებ და ვერ დაწერ სიტყვა სიტყვით. განმარტებას ვერ მოუძებნი, რას ნიშნავს ზუსტად ბავშვის საუკეთესო ინტერესი. მაგრამ არსებობს ის კონკრეტული სულისკვეთება, რომელიც ამას, ესე იგი, უძებნის თავის ახსნა განმარტებას და ეს კიდევ უფრო კარგად არის ამ ბავშვთა უფლების კონვენციის ერთ-ერთ კომენტარში განმარტებული და ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესი უნდა იქნას აღებული, ან კონკრეტული ბავშვის მდგომარეობა, მისი ინტერესი უნდა იყოს შეწონილი საზოგადოების, მისი სოციუმის ინტერესთან და უნდა გაკეთდეს ის, რაც კონკრეტულად ამ ბავშვისთვის, მისი განვითარებისთვის და მისი კეთილდღეობისთვის არის იმ მოცემულ მომენტში ყველაზე მნიშვნელოვანი. Now, on top of it, Article 12 of the Convention says that a child has to be heard. The child has the right that his or her voice will be heard and taken into consideration. კონვენციის მე-12 მუხლი საუბრობს იმაზე, რომ ბავშვს აქვს ხმის უფლება, ბავშვს აქვს უფლება, რომ იქნას მოსმენილი და მან თავის სათქმელი თქვას საჭირო შემთხვევაში. Furthermore, we have in the convention that the first people dealing with children and responsible for children is the family. And then, if the family has problems, the member state, the state. და ამის შემდეგ კონვენციაში ასევე წერია, რომ პირველი, ვინც არის პასუხისმგებელი ბავშვზე, ვინც რუნავს მის კეთილდღეობაზე, ეს არის ოჯახი. და თუ დაუშვათ ოჯახს აქვს პრობლემა, ოჯახი ვერ ახერხებს ამას, შემდეგ უკვე ამ ფუნქციას იღებს თვითონ სახელმწიფო, ანუ კონვენციის ხელის მომწერი სახელმწიფო ამ შემთხვევაში. Now, I am not absolutely familiar with what has happened in this shelter that you are speaking about. I just know, I just got the information that are around. What is true, what is not true, I do not know. And it is not my place to say who did wrong or who did right. ჩემთვის არ არის ცნობილი კონკრეტულად რა ხდება ამ თავშესაფარში. ჩემთვის ის არის ცნობილი, რაც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, რასაც საუბრობენ, რასაც მსჯელობენ ჩემს გარშემო და ნამდვილად არ ვარ იმ პოზიციაში, რომ მე შევაფასო, ვინ მოიქცა სწორად, ან ვინ მოიქცა არასწორად ამ შემთხვევაში. But what I can say is according to the laws of Georgia, which I know, and the concordat between the church and the state, which I also know, there is something fundamentally wrong in the system. მაგრამ ვიცი ქართული კანონმდებლობა, რომელიც ძალიან კარგად გამართულია, ვიცი ასევე კონკორდატი სახელმწიფოს და ეკლესიას შორის გაფორმებული ეს ვთქვათ სივრცე და აი ამ ორ სფეროს შორის, ორ რაღაც აი ამ სივრცეებს შორის არის რაღაც პრობლემა შექმნილი. რაღაც ვერ არის ისე. Since quite some time, since we have the new juvenile justice code, and this is already quite some time, we have the justice system has done a huge step forward and accepts the articles of the Convention of the Rights of the Child and acts accordingly. მას შემდეგ, რაც საქართველოში შემოიღეს და ამტკიცდა და ეს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, ძალიან დიდი ნაბიჯი იქნა წინ გადადგმული. აი ამ კოდექსის მიღებით საქართველომ აითვისა, დანერგა და ახორციელებს იმ პრინციპებს, რომელიც კონვენციაში წერია და მოქმედებს იმის შესაბამისად. If a judge has to deal with an issue concerning a child, no judge in Georgia anymore would not ask the child or not question the child.
თუ მაგალითად საქმეში ფიგურირებს ბავშვი და ბავშვს აქვს რაიმე ბავშვის მიმართ არის მოქმედება განსახორციელებელი არ არის საქართველოში მოსამართლე რომელიც ბავშვის აზრს არ იკითხავს ან რომელიც ბავშვს არ მოусმენს which is a huge positive development of the justice system. რაც არის ძალიან დიდი პოზიტიური წინსვლა მართლმსაჯულების სისტემაში. Now, if the justice system is able to do that, why is it not possible for the administration to do so? თუ მართლმსაჯულების სისტემაში მოხდა და გახდა ეს შესაძლებელი, რატომ არ შეიძლება რომ ადმინისტრაციულ სივრცეშიც იგივე მოხდეს და იგივე გაკეთდეს? So, my first question in this regard would be, who are the children that are or have been in this institution? პირველი ჩემი შეკითხვა ხო და აქედან გამომდინარე იქნებოდა ესეთი ვინ არიან ის ბავშვები, ვინც ამ დაწესებულებაში იმყოფებიან? Are all of them documented or are there children in this institution where nobody knows who they are? არის თუ არა ყველა შესაბამისი დოკუმენტებით აღჭურვილი, აქვს თუ არა მათ ეს თქვა ის დოკუმენტები რომელიც ბავშვს უნდა ქონდეს, თუ არიან ისეთები რომლებიც არსად არ ირიცხებიან და თითქოს უჩინარები არიან. Second question, who were the people who sent them in this institution and why did they do it? მეორე შეკითხვა ასეთია, ვისი მეუხებით, ვის გამო აღმოჩნდნენ ეს ბავშვები ამ დაწესებულებაში და რატომ მოხდა ეს ასე, რატომ მოხდა რომ ამ ადამიანებმა ეს ბავშვები იქ გაამწესეს? Have these persons been speaking with the children? Have these persons giving or explained the children the possibilities that they have if they would go there or if they would not go there? და სანამ ამ ბავშვებს იქ მიიყვანდნენ და გაამწესებდნენ, ვინმე დაელაპარაკა თუ არა ამ ბავშვებს, ეს შეკითხვა ასევე, ხო? ვინმე მაუხსნა თუ არა სად მიდიოდნენ, ვინმე მაუხსნა და უთხრა თუ არა რომ არსებობდა შეიძლება სხვა და უშუალოდ გამოსავალი ან სხვა რაღაც შეიძლება მომხდარიყო მათ ცხოვრებაში, ვინმე ახსნა ეს მათთვის. And the third and most important question, has the state, who has the right but also the duty to fix the curriculum of each and every institution in this country, has the state done that? Has the state fixed the curriculum of this institution? და მე ბოლო შეკითხვა ყველაზე მთავარი სახელმწიფოს მიმართ. სახელმწიფო მიიღო თუ არა მონაწილეობა ზოგადად ამ დაწესებულების შიგნით, ხო მიმდინარეობს სასწავლო პროცესი, აღმზრდელობითი პროცესი. ეს არის სახელმწიფოს როგორც უფლება, ასევე ვალდებულება, რომ მან ესე იგი თავის კონტროლი განახორციელოს და დაუშვათ დააწესოს გარკვეული პროგრამა, რაღაც ჩარჩოები სასწავლო და ჩაერია ნახა მიიღო თუ არა ამაში მონაწილეობა. If so, has the state, the government, in this case most probably the Ministry of Education, checked if these curricula were really correctly implemented, regularly so? და ხდებოდა თუ არა სახელმწიფოს მხრიდან და კერძოდ განათლების სამინისტროს მხრიდან ამის გადამოწმება, შემოწმება, რამდენად სწორად და სათანადოდ ტარდებოდა ის სასწავლო პროგრამა, ამას აკეთებდა თუ არა ვინმე. If this institution is run as an orphanage, which means the children live there, what about the health issues? Who has checked the health issues of those children? And regularly so. And if they have found something, what has happened? თუ მაგალითად ამ დაწესებულებაში ბავშვები ხანგრძლივ დროს ატარებენ, ხო და ეს თავშესაფრის ტიპისაა და უშუალოდ მაშინ მათი ჯანმრთელობის საკითხზე ვინ ზრუნავს, ვინ ამოწმებს მათ რეგულარულად, ვინ ზრუნავს მათ ჯანმრთელობაზე, როგორ რა ფორმით ხდება ეს ყველაფერი? There is a lot of rumor, wrongly or rightly, I do not know, what has happened to those children in these institutions. If there are rumors, and the rumors are not new, why nobody has checked? Why the Ministry of Education, the Ministry of Health, the appropriate ministries for workers and so on, why did they not check? და ასევე ვიცით რომ ამ დაწესებულების გარშემო არის 1000 მჭორი ინფორმაცია სხვადასხვა ხო ზოგი სწორი ზოგი არასწორი ჩვენ ამას ვერ ვიტყვით და ვერ გამშვით მაგრამ რადგანაც არის ეს ინფორმაცია რადგანაც არის ეს ჭორები და თან არ არის ეს ახალი და რაღაც 2 და 1 დღის ამბავი თუ მოხდა ისე რომ რომელიმე უწყებამ რომელიმე სამინისტრომ რაღაც გადაამოწმა და უშუალოდ გადაამოწმა პერსონალი ვისაც ეს ეხება და უშუალოდ იქ შრომის სამინისტრომ გადაამოწმა მათ ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯანდაცვის სამინისტრომ განათლების მდგომარეობა განათლების სამინისტრომ
how is it possible that the ombudsperson, who has the right and the duty, again both, the right and the duty, in the constitution of the country, to check announced and non-announced, each and every institution for children, for adults, for juveniles, every institution regularly, and cannot do it because this person is forbidden. How can anyone forbid the ombudsperson to go anywhere where this person should go according to her terms of reference? და ასევე სახალხო დამცველის ინსტიტუტი, ხო, როგორ შეიძლება რომ სახალხო დამცველს, რომელსაც უფლება და ასევე ვალდებულება აქვს, ეს კონსტიტუციით აქვს მინიჭებული, უფლება რომ ყველა დახურულ დაწესებულებაში, ყველა ბავშვთა ორგანიზაციაში დაწესებულებაში, განსაკუთრებით დახურულში, ნებისმიერ დროს შევიდეს და გეგმიური და არაგეგმიური შემოწმებები ჩაატაროს, როგორ ხდება ისე რომ ეს მას ეკრძალება და არ აქვს ამის უფლება, რომ ეს თავის კონსტიტუციით გათვალისწინებული ეს ვალდებულება აღასრულოს. I do not understand all that correctly. Because if I check the laws, once again, everything is here. Everything is in the law that protects children. How can such a situation arise? This is what I do not know and do not understand. If the ombudsperson says, I want to visit, and if somebody says you are not allowed to visit, it's immediately the duty of the state, of the government, to tell those persons, I'm very sorry, but this is the right of the ombudsperson, and this is why we have an ombudsperson. და ამიტომ ეს არის ძალიან გაუგებარი ჩემთვის. აი ეს არის ზუსტად გაუგებარი, რომ კანონში ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი გამართულია და შემდეგ ომბუდსმენს აქვს ესე იგი სახალხო დამცველს იმის და უშუალოდ მოქმედების სურვილი აცხადებს რომ უნდა შევიდეს და მას ეუბნებიან არა, უარს ეუბნებიან და ასე დროს უნდა ამოქმედდეს აუცილებლად სახელმწიფო და უნდა უთხრას იმ უარის მთქმელს, რომელიც არ აძლევს ომბუდსმენს თავისუფლების განხორციელების საშუალებას, რომ ესე იგი უკაცრავად, მაგრამ ეს მისი უფლებაა. And if we find out now, or if it is found out now that some visits have happened, it is not an excuse for not allowing the ombudsperson, because the ombudsperson is the one who really independently has to check, the only one. და ახლა როდესაც უკვე თითქოს იკვეთება რომ იქ ხდებოდა ვიზიტები, არის გარკვეული ეს თქვა წარმომადგენლები თუ პირები ნამყოფი ამ დაწესებულებაში, ეს არანაირად არ ამართლებს იმას რომ სახალხო დამცველს არ უშვებენ შიგ. ეს არ არის ამის ეს თქვა საპირწონე, ხო? მას აქვს უფლება რომ შევიდეს და მან ეს თავის უფლება უნდა და თავისი მოვალეობა უნდა შეასრულოს. And I can imagine, I am not involved anymore because my mandate of the Committee on the Rights of the Child has ended, and this is one of the reasons that I can speak about the issues. First of all, I would think that if the committee is dealing with such issue, the very first thing that the committee most probably would like to know is the opinion of the ombudsperson. და ახლა კომიტეტის პოზიციიდან გეტყვით უბრალოდ იმასაც ესე იგი აღნიშნავთ რომ კაპიტანი რენატე უკვე აღარ არის მისი მანდატი დასრულებულია გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტში და ამიტომაც შეუძლია რომ თავისუფლად ისაუბროს და პირველ რიგში კომიტეტი თუ კიდე როდესაც ესე იგი დაინტერესდება ამ საკითხით და თუ შეისწავლის ამ საკითხს პირველ რიგში შეკითხვებს დაუსვამს აუცილებლად სახალხო დამცველს. And there is another issue I have heard, and once again I repeat, I am speaking about what I have heard without having had the possibility to check each and everything. So this caveat I have to have all the time. And this is also for my next prerogative. I have heard that since 4 years there is an investigation open in the prosecutor's office. და ასევე კიდევ ერთი რამ მოვისმინე ამ თავშესაფართან დაკავშირებით და ისევ და ისევ მოვისმინე აი ამ სიტყვებს ვიმეორებთ იმიტომ რომ დეტალურად არ ვიცით და აუცილებლად უნდა გავუსვათ ხაზი ამას რომ ჩვენთვის აი ასე საზოგადოებრივი საუბრებიდან არის ეს ცნობილი მოვისმინეს და გავიგეთ რომ მიმდინარეობს გამოძიება ანუ საქმე უბრალოდ დევნა არ დაწყებული 4 სხვადასხვა საქმეზე პროკურატურის მიერ. It seems that there are 4 cases open, 3 cases of violent behavior against
children in this institution and one about sexual harassment in this institution. ესე 4 საქმე დაწყებული, 3 აქედან არის თქო ძალადობრივ მოპყრობაზე ბავშვების მიმართ და მე-4 არის სექსუალური შევიწროების საქმე. It seems that the prosecution has asked for investigation, and since 4 years, the investigation is either not done or has not ended. The prosecution has nothing in hand. How is that possible? როგორც ჩანს, ითხოვეს გამოძიების დაწყება, ანუ პროკურატურამ ალბათ გასცა დავალება, რომ დაწყებულიყო გამოძიება და უკვე ამდენი წელია გასული, 4 წელია სავარაუდოდ გასული და არაფერი არ არის ამ საქმეში. ხო, არა გამოძიება შესაბამისად არ შესრულებულა. The prosecution can act correctly only if the investigation is done. And if the prosecutor asks for investigation should be done. And then the prosecutor decides, yes, there is enough for going for an accusation, or no, there is nothing. პროკურატურა შეუძლია თავის ის თქო საქმე დაიწყოს დევნა, მას შემდეგ რაც დასრულდება ხო გამოძიება და აქვს დავალება გაცემული შესაბამისად რომ გამოიძიონ საქმე და როცა გამოიძიებენ, როცა დაიდება ეს საქმე მათ წინაშე, მერე გადაწყვეტენ, ანუ ესე იგი პროკურორები არის საკმარისი საქმე და შეიძლება მის დევნის დაწყება თუ არა, მაგრამ როგორც ჩანს, არაფერი არ არის მათამდე მისული. But how can the prosecutor act in time if there is no assistance from the investigation authorities? და როგორ შეიძლება როგორ დაიწყოს დევნა, როგორ გააკეთოს დაუშვათ, როგორ წავიდეს ეს საქმე წინ, თუ დაუშვათ გამოძიება არ არის დასრულებული და გამოძიებას არ აქვს საქმე. ამ 4 წლის განმავლობაში თუ არაფერი არ გამოვლინდა, მაშინ გამოვიდეს და თქვას, რომ აქ არ არის არაფრის ნიშნები და ეს კითხვის ნიშანი რატო არის 4 წლის განმავლობაში დაკიდებული თუნდაც ამ დაწესებულების თავზე. Exactly. It is up to the prosecution to decide. The prosecution can decide if something is on the table. If nothing is on the table because nobody has done something, it's one issue. If nothing is on the table because the investigation has found out that there is nothing, that's another pair of shoes. რა თქმა უნდა და ეს არის პროკურატურის განცხადება. ეს უნდა იყოს პროკურატურის განცხადება, ხო? მაგრამ ერთია რომ შეიძლება არ არის საქმე გამოძიებული და ამიტომ დაუშვათ არ არის დაწყებული დევნა, მაგრამ მეორე ვარიანტია რომ შეიძლება გამოიძიეს და არაფერი ხელჩასაჭირი არ არის და არ არის საკმარისი მტკიცებულება და ამიტომ არ არის დევნა დაწყებული, მაგრამ ეს უნდა თქვას პროკურატურა. ჩემას გაგიზიარებთ. მე მგონია რომ სახელმწიფოს თუ გონია რომ აი ამ უპასუხობით ეს იქნება მიმდინარე მოვლენებზე თუ 4 წლის განმავლობაში გამოძიებაზე რაიმე კარგს უკეთებს ან საპატრიარქოს ან ამ დაწესებულებას ესე არ არის. ყველა იმ კითხვაზე რომელზეც თქვენ ჩამოყალიბეთ ხა ეს კითხვები ამაზე პასუხი უნდა გასცეს სახელმწიფო და შესაბამისად ის ასე ვთქვათ კითხვის ნიშნები რომლებიც გაჩნდა ამ პერიოდის განმავლობაში თუ მათ პასუხი გაეცემა სახელმწიფოს მიერ ეს მოაშორებს თვითონ დაწესებულებას კითხვის ნიშანს თუ იქ არაფერი არ ხდება და თუ კი იქ რამე იმის მაგვარიც კი ხდება რაზეც საუბარია ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ყველას უნდა ესმოდეს რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესი არ არის აქ საუბარი აქ არის საუბარი ბავშვის საერთოდ ასეთი ტიპის დაწესებულებაში ყოფნა არ ყოფნის საერთოდ შესაძლებლობაზე. და არ არსებობს, არ ამგონია საზოგადოებაში სახელმწიფოს რომ თავი დავანებოთ უფრო მეტი რაიმე ღირებულება არსებობდეს, ვიდრე ამ შემთხვევაში ამ ბავშვების უფლებების დაცვა. და ამ ბავშვების უფლებების დაცვაში მე არ გულისხმობ მარტო მათ სადმე გამოყვანას ან წაყვანას, თუნდაც პასუხი რომ სადმე რამე არ ხდება, ესეც ამ ბავშვის უფლებების დაცვაა. და თუ სადმე რაიმე ხდება და ამაზე პასუხის გაცემა სახელმწიფოს მხრიდან ესეც ამ ბავშვების უფლების დაცვა არავინ ეხლა მე რაც უყურებ ამ დღეების განმავლობაში ყველა საუბრობს ამ საკითხზე საპატრიარქო არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებმაც ეს გამოავლენენ ექსპერტები ჟურნალისტები ყველა საუბრობს მთავარი აქტიორის გარდა სახელმწიფოს გარდა რომელმაც უნდა თქვას მე შევამოწმე და იყო ესე, მე შევამოწმე და იყო ესე. ძალიან მარტივი მაგალითი, რომელიც ჩემთვის გაუგებარია ახლა. არასამთავრობო ორგანიზაციამ, როდესაც მიმართა სასამართლოს, მას როგორც მოსარჩელე შეზღუდული ჰქონდა თავისი უფლებამოსილება კონკრეტული კონტინგენტის ბავშვების მიმართ. მე როცა გავეცანი სასამართლოს გადაწყვეტილებას, ის იქ წერია, რომ სასამართლო ვერ განიხილავს სხვა ნებისმიერი ბავშვის მიმართ
აი ამ საჩივარს და ამ ნაწილში ის არასათანადოდ ცნო. მაგრამ როდესაც სასამართლო დაუყოვნებლივ აკმაყოფილებს გარკვეული კატეგორიის ბავშვების მიმართ იზიარებს არსებულ მტკიცებულებებს და სხვა ბავშვების მიმართ, რომლებიც იგივე გარემოში ცხოვრობენ, სახელმწიფო სოციალური დახმარების სამსახურები არ იწყებენ იგივე სასამართლო განხილვას, ეს კიდე ცალკე კითხვის ნიშანს ქმნის. ანუ სასამართლომ თქვა, რომ არსებობს დაწესებულება, სადაც არსებობს პრობლემები და ბავშვები აქედან უნდა გავიყვანოთ გარკვეული კატეგორიის და სხვას იმიტომ ვერ გავიყვან, რომ ამაზე არასათანადო პირმა მომმართა. ანუ აფიქსირებს დარღვევას და მეორე მხრივ ამბობს, რომ ამას იმიტომ ვერ მაკეთებ, რომ პროცედურულად ვერ ვაკეთებ და ამ პროცედურას არავინ არ ასწორებს, რომ ამ დანარჩენ ბავშვებზე იზრუნოს. ანუ რაღაც ვერც გიხსნი იურიდიული ენით ამ სიტუაციას რა ქვია, ამას უმოქმედობაც არ ქვია. I do think there is one basically wrong conception in this whole issue. As far as I can see, I am judge myself, and once again, I have been member of the Committee of the Rights of the Child for 8 years. So, if we speak about the best interest of the child, it's one thing. But if we speak about child in danger, then it does not matter who speaks about it. It does not matter if somebody brings a claim or not. It does not even matter if the wrong person brings a claim. As soon as there is danger, the state immediately have to jump in and to protect. It is either the police, depending on the issues, or the prosecution, or the court by proprio motu, that can say, in this regard, I am giving an order to protect children in danger, first of all, and afterwards, let's see what is true and what is not true. This is the way. And every state I know of in a civilized world, and I mean, Georgia is part of a civilized world, no, has this kind of decision. და მე როგორც გითხარით, ბავშვთა უფლებების კომიტეტის წევრი, თავმჯდომარე ვიყავი 8 წლის განმავლობაში ვიყავი ამ კომიტეტში, ასევე მოქმედი მოსამართლე ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და ზუსტად აი ეს არ მესმის, ახლა რაც თქვენ თქვით. როდესაც აქ საუბარი აღარ არის ბავშვის საუკეთესო ინტერესზე საერთოდ. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ბავშვი არის საფრთხეში, რაიმე ფორმის საფრთხეში, ხო? აღარ აქვს მე მნიშვნელობა აბსოლუტურად არანაირი ვინ მიმართავს არა ფორმით სასამართლოს. საერთოდ მეორე ხარისხოვანი ეს მნიშვნელობა არ აქვს, ვინც იქნება პირველი, ესე ვთქვათ, მორიაგირე, ხო? ეს იქნება პოლიცია, პროკურატურა, სასამართლო თავის ინიციატივით სხვა უწყებასოც მუშაკი არ აქვს მნიშვნელობა. პირველ რიგში თუ ბავშვი არის საფრთხეში, რაიმე ფორმის საფრთხე ექნება, ამას უნდა მოვაცილოთ და მხოლოდ შემდეგ უკვე უნდა განისაჯოს იქ სწორი იყო, არასწორი პროცედურულად ვინ მომართა და ასე შემდეგ. მე ერთი რაღაცა მინდა დავამატო, როგორც ამ შემთხვევაში ადვოკატმა მსმენელისთვის და ადვოკატმა, რომელიც ამ სფეროში მუშაობს და მაქვს გარკვეული გამოცდილება, რომ აი ის რაც ისმის ამ ბოლო დღეების განმავლობაში, რომ მოусმინოთ ბავშვები ხო ამბობენ, რომ ესე არ არის, უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი კანონმდებლობითაც კი იმისთვის, რომ ბავშვი დაიკითხოს, იმისთვის, რომ ბავშვის აზრი გაზიარებული იქნას, როგორც ასე მისაღები მტკიცებულება, ჩვენი კანონმდებლობითაც კი შექმნილია სპეციალური გარანტიები, რომ ბავშვი შეიძლება დაიკითხოს ფსიქოლოგთან, პედაგოგთან, მშობელთან. ბავშვს თუ კითხავ იმ გარემოში, რომელ გარემოშიც ექნება ეს პრობლემები, შეუძლებელია იქ გაცემული პასუხები რამეში გამოიყენო. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვიდეოებს უყურებთ, რომელშიც ბავშვებს ეკითხებიან, ხო კარგად ახართ, ხო წასვლა არ გინდა და ამას აღვიქვამთ, როგორც ბავშვის პასუხად, კიდე ერთხელ უკვე როგორც ამ სფეროს სპეციალისტი, როგორც ადვოკატი, განმარტებას ვაკეთებ და ეს ხალბატონ რენატასთანაც ძალიან მნიშვნელოვანი კითხაა. შეუძლებელია ბავშვის დაკითხვა, აი ჩვენ მე ძალიან კარგად მახსოვს, ერთად ვიყავით შვეიცარიაში და ვნახეთ სასამართლო, სადაც ბავშვები იკითხებოდნენ და ეს სასამართლო არ იყო განთავსებული ჩვეულებრივ სასამართლო შენობაში. მისი ოთახები არ იყო მოწყობილი ისე, რომ ბავშვს აღექვამო, რომ მას დაკითხა. ეს იყო ერთი ჩვეულებრივი საოფისე შენობა, სადაც კამებიც კი ისე იყო განლაგებული, რომ ბავშვს არ აღექვა, რომ ის არის რაღაც სამართალწარმოების ქვეშ და
მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ დათრგუნული უფლებაშანახული ბავშვისგან სწორი ინფორმაცია და ამ დროს ჩვენ გვაქვს სიტუაციები, როდესაც თუნდაც საჯარო სივრცეში ხდება განხილვა, ხდება ვიდეოების გაზიარება ბავშვის სახის გაქრობის გარეშე, რომელსაც ეკითხებიან კამერის წინ იმ გარემოში თუ როგორ გრძნობს თავს. ეს არა მარტო იურიდიული თვალსაზრისაა წარმოუდგენელი, არამედ შეუძლებელია წმინდა მორალური თვალსაზრისით და ამის მოტანა ვინმეს მხრიდან მტკიცებულებად, რომ სადმე ყველაფერი კარგათა ან ცუდათაა, უბრალოდ ამორალურობაა, ყველაფერს თავი დავანებოთ. First of all, I am a lawyer like you, so immoral is one thing, but against the law another. And what happened here is against the law. This is by far more grave to my understanding. And first of all, the person who might be the person who has done something wrong to the children, might be, cannot interview the children first, because that would be biased. That cannot be the case. Second, according to the law of this country and the good law of this country, a child has to be heard officially in the presence of another person, alone and not with the others, and it has not to be recorded neither in TV nor in the radio in a way that the identity of the child can be recognized. If this is happening, it is not only immoral, it's against the law. და მეც იურისტი გახლავართ და ამიტომ ჩემი აზრით ეს არა მხოლოდ ამორალურია, ეს არის კანონსაწინააღმდეგო ეს მოქმედება. უბრალოდ კანონის დარღვევაა და იურისტისთვის ეს კიდევ უფრო მძიმეა, ვიდრე უბრალოდ და მხოლოდ ესე იგი ამორალურობა. და ასევე ჩემი აზრით პირი რომელმაც შეიძლება შესაძლოა, ხო არის ალბათობა, რომ რაიმე დაუშავა ამ ბავშვებს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ესაუბრებოდეს და არ უნდა გამოკითხავდეს ამ ბავშვებს. ის არ უნდა არკვევდეს მათთვის რამე ცუდი ხდებოდა იქ თუ არა. ეს უნდა ხდებოდეს როგორც არის კანონში გაწერილი, ბავშვის გამოკითხვაზე არის ყველაფერი ჩამოყალიბებული, უნდა დაიკითხოს არა ბევრი ადამიანის თანდასწრებით, უნდა ესწრებოდეს ერთი, არ უნდა ხდებოდეს ტელე და რადიო პირდაპირ გადაცემა, არ უნდა ხდებოდეს ბავშვის იდენტიფიცირება, ეს დადგენილი ჩამოყალიბებული წესებია. This country has very good specialized judges dealing with children. This country has very good psychologists, especially trained on dealing with children. This country has, even if I remember correctly, a room, I think it is in Rustavi Court, but I'm not sure, yes, a room where children can be listened to and interrogated and invited to, that is absolutely child-friendly and correct. So everything is here. I do not know why you do not use it. საქართველოს აქვს ყველა შესაძლებლობა, რომ სწორად გაკეთდეს ეს მოქმედებები. საქართველოს აქვს შესანიშნავი სპეციალიზებული არასრულწლოვანთა მოსამართლეები, რომლებიც თავიანთი საქმის პროფესიონალები არიან. საქართველოს აქვს გადასარევი შესანიშნავი ბავშვთა ფსიქოლოგები, რომლებიც იციან როგორ უნდა გამოკითხონ არასრულწლოვნები და ბავშვები. არის ასევე საქართველოში თუ არ ვცდები რუსთავში ბავშვზე მორგებული გარემო სასამართლოში, სადაც შეიძლება ეს გამოკითხვის პროცესი ჩატარდეს ყველაზე ნაკლები ზიანის და ყველაზე ვთქვათ ნაკლები დაძაბულობის სივრცეში და არ მესმის უბრალოდ რატომ არ ხდება აი ამ ყველაფრის გამოყენება. So I think in this whole, to come to an end in this regard, what we need, or what the country need, not me of course, but what the country need is to have a sound, really sound investigation in all the problems that I mentioned in the beginning, to find out about the situation. And because a sound investigation takes a little bit of time, not for a year of course, but maybe 3 months, it was important that a judge made the decision, a temporary decision, to bring all the children out of that institution, and I repeat, all the children, because all the children seem to be threatened, and seem to be is enough to protect children according to international and Georgian law.
და აი მისაც რომ ყველაფერი გაირკვეს, ამას ჭირდება ჯანსაღი საგამოძიებო პროცესის წარმართვა, ჯანსაღი გამართული საგამოძიებო პროცესი, რომელიც რა თქმა უნდა არ უნდა გრძელდებოდეს 4 წელი, ამას შეიძლება დაჭირდეს 3 თვე, მაგრამ ამასობაში აუცილებელია რომ ეს ყველა ბავშვი იქნეს გამოყვანილი ამ დაწესებულებიდან, ყველა აბსოლუტურად, არა რამდენიმე, არამედ ყველა, იმიტომ რომ თუ კი ოდნავი შეგრძნება მაინც არის, არაბაშ თაბეჭდილება მაინც არის შექმნილი იმისა, რომ ამ ბავშვებზე შეიძლება რაღაც ძალადობა რაღაც ეს თქვა ესეთი ფიზიკური მოქმედებები ხორციელდებოდეს, ეს უკვე არის საკმარისი, არ არის აუცილებელი. პირველადი ესე იგი საწყისი დროებითი გადაწყვეტილებისთვის სასამართლომ შეუძლია რომ ეს გააკეთოს და გამოიყვანოს ეს ბავშვები იქიდან და შემდეგ უკვე გამოიძიონ. Now I think that is for what has happened. Yeah. But now I think we should also speak a little bit about what should happen. ეს იყო ის რაც აქამდე ესე იგი ხდება და ეს რეალობა რაც არის, მაგრამ ალბათ იმაზეც უნდა ვისაუბროთ, რა უნდა მოხდეს მომავალში. And there we also have the Convention of the Rights of the Child, ratified by this country once again, that says especially that the protection of the children has to be with the family first of all. და ისევ და ისევ არსებობს უფლებების კონვენცია, სადაც ისევ და ისევ წერია და რომელიც არის ასევე საქართველოს მიერ კიდევ გავიმეოროთ რატიფიცირებული და არის საქართველოს ხელმომწერი და წერია რომ ბავშვის დაცვა, ბავშვის ზრუნვა პირველ რიგში უნდა განახორციელოს და პირველ რიგში ეს არის ოჯახის საქმე და ოჯახის მოვალეობა. Article 5 if I remember correctly. სწორად მახსოვს მეხუთე მუხლი. And it says even more because there are families who are not capable for several reasons, different reasons, because the father is a drunkard, because there is no father, because there is no work, because the mother is psychologically problematic, whatever. Many situations where the family doesn't seem to be fit to raise a child. და ამის გარდა ბევრი სხვა რამეც წერია ის რომ მაგალითად შეიძლება ოჯახი არ იყოს ფორმაში იმისთვის რომ ეს საქმე შეასრულოს ხო შეიძლება იქ პრობლემები იყოს ეკონომიკური უმუშევრობაში და მამა იყოს ლოთი და უშვა დედას კონდეს მენტალური პრობლემები არ აქვს მნიშვნელობა უამრავი სხვა რამ ხო ასეთ დროს აც არის ესე იგი პასუხები მოცემული თუ რა უნდა მოხდეს. So according to the convention, to the articles in the convention, and again according to the law in this country, in such situations, the state has to assist the family and not to take the child out of the family, not to assist the family and take the child out. That is wrong in two directions. და ასეთ დროს კონვენციაში წერია და ქართულ კანონმდებლობაშიც უნდა მოხდეს შემდეგი, უნდა დაეხმაროს სახელმწიფო ოჯახს. და ის კი არ უნდა მოხდეს რომ ბავშვი გამოიყვანოს ოჯახიდან და რაღაც დაწესებულებაში განათავსოს. არა, უნდა დაეხმაროს ოჯახს და უნდა გააძლიეროს ოჯახი. Once again, this country has not enough, but still has trained social servants, trained social workers. Not enough, I know, but has. So, in each case, one has to find out what is the problem of the family and how can I help the family to keep the child. და ისევ და ისევ ვიცით რომ საქართველოში არ არის საკმარისი რაოდენობით, მაგრამ არის ძალიან კარგი კონტინგენტი პროფესიონალი სოციმუშაკების და თვითონ ასეთ შემთხვევაში უნდა სოციმუშაკმა იმუშაოს შემთხვევაზე უნდა გაარკვიოს რა პრობლემა აქვს კონკრეტულად ოჯახს და აი მიმართულებით გაუწიოს მე სახელმწიფომ დახმარება. And if it's not a closed family, maybe it's the larger family, somebody in the larger family. და თუ უშუალოდ იმ ოჯახს არ შეუძლია, შეიძლება მაგალითად უფრო ფართო ნათესაობამ შეძლოს დახმარება და Maybe the solution is to teach the mother how to not violently react. There are courses for that. უბრალოდ იყოს მაგალითად ის რაღაც ბრაზის და აგრესიის დაძლევის მიმართ დახმარება, ან თერაპიული დახმარება, რომელიც ჭირდება დედას, რომელიც შეიძლება რომ ასწავლოს. Maybe the father has to do anti-alcohol training. There are a lot of possibilities, and if there are not a lot of possibilities or not enough possibilities, then the state has to invest in creating those possibilities and not to invest in a huge institution where you put the children away out of their families. This is not the way that is followed by all the developed countries worldwide.
და თუ მაგალითად მამას აქვს სასმელის პრობლემა, იქ უნდა მიეხმარო და ის სასმელის დაძლევაზე ესე იგი იმუშაო, ხო? არის რაღაც შესაძლებლობები, თუ არ არის შესაძლებლობები, მაშინ ეს შესაძლებლობები უნდა შეიქმნას. და ამაზე უნდა დახარჯოს სახელმწიფომ ფული და არა იმაზე, რომ რაღაც დიდ დაწესებულება აფინანსოს, სადაც მე ამ ბავშვებს შეყრიან და მიუყურავენ კარებს. იქნება ეს კონკრეტული თუ სხვა ნებისმიერ დაწესებულება. ან მე მინდა ასევე განმარტო, რომ ჩვენ არ ვსაუბრობთ ახლა მარტო ერთ დაწესებულებაზე. და ესეთი ეს საკითხები, რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, ყველა ესეთი ტიპის დაწესებულების მინდა თანაბრად მოქმედებს და თანაბარი კითხვები და თანაბარი პასუხები უნდა იქნეს გაცემული. ვის დაქვემდებარებაში უნდა იყოს ეს დაწესებულება? Whatever kind of institution is closed is called a prison, please. Yeah. And not a school and not an educational center. A closed institution is a prison. დახურული თუ დაწესებულება ამას ეწოდება ციხე. ეს არ არის არც სკოლა, არც პანსიონატი, არც აი აღზრდელობითი, ეს არის ციხე. დახურული დაწესებულება არის ციხე. I can send a person to a prison if that person has a criminal punishment. კი რა თქმა უნდა, შეგვიძლია გავუშვათ ადამიანის ციხეში, თუ მას ესე იგი სასჯელის სახით შეეფარდა ეს თუ არის სისხლის სამართლის დანაშაულის ჩამდენი. Because prison deprivation of liberty is punishment. იმიტომ რომ ციხე თავისუფლების აღკვეთა შეზღუდვა არის სასჯელი. And if somebody cannot be punished because he has not done something wrong, or because he is too young to be penally responsible, or because his family has problems, then I cannot send such a child in a closed institution, full stop. და თუ ადამიანს არ ჩაუდენია რაიმე ისეთი რის გამოც შეიძლება რომ თავისუფლება აღუკვეთოს, ან თუ არ შეფარდებია სასამართლოს მიერ ასეთი ეს თქო გადაწყვეტილება, ან თუ მაგალითად ოჯახს არ აქვს იმის საშუალება რომ მასზე იზრუნოს და მხოლოდ ამიტომ უშვებ მე, ეს არის დაუშვებელი და ეს არის ესე იგი ყოველდღე შეუძლებელი. And if an institution is an open institution and well kept, I would not know a child that would run away from an institution where it's looked after, it gets its food, it gets good education, can visit the parents when like in a boarding school. Nobody would run away. So why should I close an educational institution? და თუ არის დაწესებულება, სადაც მაგალითად აი როგორც პანსიონატი, საგანმანათლებლო, სადაც ბავშვები ძალიან დიდ დროს ატარებენ, რჩებიან კვირების განმავლობაში და თუ ის ღია არის, თუ იქ ყველაფერი კარგადაა, თუ ყველა მასზე ზრუნავენ, თუ განათლებასაც იღებს და კარგ პირობებშია, მაშინ რატო უნდა მოუნდეს ვინმეს იქიდან გაქცევა, ან რატო უნდა შეიქმნეს რაიმე პრობლემა, ხო? როცა მას შეუძლია რომ ნებისმიერ დროს მშობელიც მოინახულოს, ან ყველანაირი ზრუნვა მიიღოს, რომელიც მას ჭირდება. If I would be the government of this, if I would have to say something in the government of this country, I would say to that institution, but if you have nothing to hide, why do you not open? ანუ ერთ-ერთი რამის თქმა რომ შემეძლოს ამ ხელისუფლებისთვის ამას ვკითხავ, თუ არაფერი დასამალი არ არის, რატომ არ ხსნით კარს? Even the police has the day of the open door, invites you to come in to look into. Even the ombudsman person can go into prisons. I mean, into strong, real, heavy prisons. Why not in an institution where there are children? I mean, it is very difficult not to be prejudiced if one sees that somebody does not open. Oh, აი სახალხო დამცველს კაცრი რეჟიმის ციხეებშიც კი შეუძლია შესვლა, ხო? და აქ პოლიციაც ვერ შედის, თუ იმათ არ გაუღეს კარები. და ასეთ დროს ძალიან ძნელია, რომ რაღაცნაირად წინასწარი აზრი და განწყობა არ ჩამოგიყალიბდეს ამ დაწესებულების მიმართ. ჩვენი I do think I cannot say more. I would recommend, if I may, that really there's a sound investigation and that the state is now thinking about rehabilitating those children within their families. That might be the best possible solution that we have for the moment. But without really good investigation, I don't think that the rumor will stop.
And that is even not fair for an institution that has been bad. Even if that is the case, it is not fair to keep it pending. და უნდა აუცილებლად ისევ თუ კი შემიძლია რომ რამე თქვა რეკომენდაციის სახით ეს იქნებოდა ისევ და ისევ ჯანსაღი გამოძიება პროცესის და ასევე ამ ბავშვების რეაბილიტირება და უბრალოდ ეს რეაბილიტაციის პროცესი უნდა განხორციელდეს მათ ვთქვათ სახლებში და ოჯახურ გარემოში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მტკივნეულ პრობლემას შევეხეთ, მე არ შემიძლია დღევანდელი გადაცემა დავამთავრო ამ კითხვის გარეშე. თქვენ 10 წელი ხართ საქართველოში და ხელმძღვანელობთ ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროგრამას, რომელსაც ქვია მართლმსაჯულების ხელშეწყობის პროგრამა. მინდა კითხოთ ესეთი რამე. განსხვავება 10 წლის წინანდელ საქართველოსა და დღევანდელს შორის, აი თქვენი პროგრამის და არა მარტო თქვენი პროგრამის გადასახედიდან. Oh yes, oh yes, a real difference. Because don't forget, in the 10 years ago, we were in a system of zero tolerance for children. Not only for children, of course, but as well for children. And from this moment of zero tolerance to a new juvenile justice code, to a new system that we have tried to establish, where, for instance, you have what we call the Bela Award, the award for the beautiful and unfortunately dead first prosecutor who dealt with children in a completely alternative way to zero tolerance. She had this courage to do, and the prosecutors, the prosecution system, with my personal 4 angels of prosecutor ladies who did a huge job to make the justice system understand the principle of alternatives. That is such a big difference. It's not the same at all in this country any longer, and for good. რა თქმა უნდა ძალიან დიდი განსხვავება არის 10 წლის წინანდელსა დღევანდელ მდგომარეობას შორის. 10 წლის წინ იყო ნულოვანი ტოლერანტობა. ახლა არის ახალი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რომელმაც ძალიან შეცვალა. და ის ნულოვანი ტოლერანტობა ასევე არასრულწლოვნების მიმართაც ვრცელდებოდა და რა თქმა უნდა არა მხოლოდ არასრულწლოვნების მიმართ. და ამ ქვეყანაში ახლა არის ბელას ჯილდო, ეს არის ადამიანი, იყო უპროფესორად გარდაცვლილია ახლა, რომელიც პროკურატურაში მუშაობდა და პირველი იყო, ვინც ალტერნატიული მიდგომები გამოიყენა იმ ძველ დროს. ნულოვანი ტოლერანტობის დროს. ასევე სულ ჩვენგანის ტკივილია. მე ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ეს ყველაფერი იწყებოდა. და ეხლა რომ ძალიან იოლად იყენებენ სიტყვებს პროკურორებიც, ადვოკატებიც, განრიდება, რომლის შინაარსიც კი იმ პერიოდში გაურგებარი იყო. როცა მოსამართლეები ვერგებულობდნენ, რომ რატო არ უნდა მიეცათ მაქსიმუმი 10 წელი კონკრეტული არასრულწლოვნებისთვის და რატო ჭირდება არასრულწლოვან სხვა ტიპის დაწესებულება, სადაც არ უნდა იხდიდნენ სასჯელს სრულწლოვანებთან ერთად. და ამაში მე ყოველგვარი იმის გარეშე, რომ თქვენ ამ გადაცემაში ხართ, მინდა ვთქვა, რომ თქვენი პროგრამის და არა მარტო თქვენი პროგრამის, თქვენი აი წარმოუდგენლად დიდი დამსახურებაა. მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ არჩევდით პროკურორებს, მოსამართლეებს, ადვოკატებს, როგორც მოკიდებდით ხელს და მიყავდათ სხვადასხვა ქვეყნებში ადგილზე. ხო, და დღეს თუ მაგალითად, თუნდაც ადვოკატთა ასოციაციაში არსებობს უკვე კანონით განსაზღვრული აუცილებელი გამოცდა იმისთვის, რომ ადვოკატს ჰქონდეს ჩაბარებული, რომ მიიღოს მონაწილეობა კონკრეტული საქმეებში, სადაც არასრულწლოვანები არიან, გადამზადებული პროკურორები არიან, გადამზადებული მოსამართლეები არიან და ის სიკეთეები, რაზეც თქვენ საუბრობდით. არ საუბრობ თვითონ კოდექსზე და წერილობით დაწერილ რაღაცებზე, ამაში თქვენი უდიდეს დამსახურება თან
მე მინდა რომ მაყურებელმა მსმენელმა იცოდეს რომ აქ საქმე არ აქვს უცხოელ ექსპერტთან რომელიც ჩამოვიდოდა და რაღაცას გირჩევდა. აქ საქმე გვაქვს ადამიანთან რომელიც არ მოგასვენებდა არ ცხოვრებას არ გაცლიდა თუკი ის რაც სწორი და მართალი იყო ბავშვთა და არასრულწლოვანთა მიმართებაში ის არ გაკეთდებოდა და არ აცლიდა ცხოვრებას და არ მოასვენებდა არა მარტო ვინ ჩამოთვალე იმას არამედ სახელმწიფოსაც და მხოლოდ ესეთი ადამიანების ძალისხმევით კეთდება ის საქმეები რომ მან დღეს გითხრა რომ თქვენ ყველაფერი გაქვთ აბსოლუტურად რაც ამ საქმეს ჭირდება ქვეყანაში და უბრალოდ გამოიყენეთ ადამიანებიც გადამზადებულია ინფრასტრუქტურაც მზადაა სისტემაც მზად არის ადამიანებიც მზად არიან და უბრალოდ აამუშავეთ რომ ბავშვთა უფლებები დაცული იყოს და ეს არ მოხდეს რაღაც ჭორაობის დონეზე არამედ დაიდოს დასკვნა იმ დაწესებულებაში არაფერი არ მომხდარა და შეეშვით ან დაიდოს დასკვნა იმ დაწესებულებაში ეს მოხდა და იქ ბავშვები არ უნდა იყვნენ ამისთვის მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ მაგ საშუალება რომ განსაკუთრებული მადლობა გითხრათ და სულ მეწოდინება რომ ამ ქვეყანას მიუხედავად ამ პროგრამის დამთავრებისა ყავს ძალიან დიდი მეგობარი და ძალიან დიდი მზრუნველი არა მარტო ამ სფეროში, ყველა იმ სფეროში, რაზეც კი ხელი მოგეკიდებიათ და გიგეთებიათ ამ პროექტის და არა მარტო ამ პროექტის ფარგლებში. და მე იცოდეთ, რომ მე მარტო არა ვარ, მე არ შემხვედრია ჩემს გარეში იურისტი, რომელთანაც თქვენ შეხება გქონებიათ და რომელსაც აი ესე აღთქმებით არ ესაუბროს 10-15 წლის განმავლობაში თქვენთვის და ეს თქვენ უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ ეს ესეა. Thank you very much, but please do not forget, one single person is just nobody. If I would not have had the assistance of the then Minister of Justice, Tea Tsulukiani, who made it possible within 2 years to have a new code, it would take years, and we would not have had those years to develop more and more. If I would not have my 4 angels from the prosecutions and the permission of the general prosecutor to do something and for them to help, it would not be possible. If I would not have had the assistance of the greatest persons, the father, so to say, of the mediation, Ivo Erzen, Professor Ivo Erzen, coming 10 times to Georgia to discuss with us, to develop standards for training, to develop a manual, develop a guidebook for the judges and the prosecutors and even the police. If all that would not have happened, if I would not have a team working day and night, if I would not have an interpreter who helps me all the time, especially when it's very difficult, I could not have done it. But I could have done it because people in Georgia were willing and ready. And this is the reason why I was asking today, please go for an investigation, show that you are ready. You are ready, show it. Thank you very much. ნამდვილად ეს ერთი ადამიანის დამსახურება არ არის რომ არ ყოფილიყო ყველა თავის ადგილს რომ არ ყოფილიყო მინისტრი ქალბატონი თეატრულუკიანი რომელმაც მისცა საშუალება და მოახდინა ის რომ ეს კოდექსი დაწერილიყო და მის დაწერიდან 2 წლის ვადაში უკვე ძალაში შესული ყოფილიყო რომ არა ის 4 რენატას ანგელოზი რომელიც პროკურატურის თანამშრომლები იყვნენ ზოგიერთი მათგანი აღარ არის უკვე პროკურატურის წევრები და რომ არა მათი მონდომება და მათი მხარდაჭერა რომ არა ყველა იმ ადამიანის მონაწილეობა რომ არა ივო ერცენი რომელიც არის აღდგენითი მართლმსაჯულების მამა და ფუძემდებელი მთელს ევროპაში და რომელიც 10 ჯერ იყო საქართველოს ჩამოსული და უამრავი სტანდარტი დაწერა, უამრავი სახელმძღვანელო დოკუმენტი, მეთოდოლოგია პროკურატურისთვის, პოლიციისთვის, მოსამართლეებისთვის და ძალიან ბევრი რამ აქვს გაკეთებული ამ ადამიანს და 1000 სხვა ადამიანი და ამის გამო არის ყველაფერი კანონმდებლობად, სისტემაც, თავარია რომ გამოიყენოთ და აი ეს ჩატარდეს გამოძიება და ამან ყველაფერმა იმოქმედოს ერთად. And at the end, let me say a very good news. We have now, after 10 years of work, more people, more children, more young people, and I mean until the age of even 21, diverted by the prosecution, which means given the possibility to right what they have done wrong, without having further consequences, more than those who have been now arrested or prosecuted.
And this is really a good development. და ბოლოსთვის ამას ვიტყვი კიდევ, რომ აი ამ ყველაფრის შედეგად საქართველოში ძალიან მაღალია, ბევრად უფრო მაღალია იმ ახალგაზრდების და თან ეს ვრცელდება არა მხოლოდ არასრულ წლოვნებზე, ანუ 18 წლამდე ასაკის ადამიანებზე, 21 წლამდე. ესე იგი ადამიანებზეა საუბარი, ბევრად მეტი ყავს ესეთი განრიდებული, რომელსაც მიეცათ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის გადაფასების და ხელახლა ცხოვრების ხელახლა სუფთა ფურცლიდან დაწყების საშუალება, ვიდრე დაუშვათ ევნად დაწყებული და ან კიდევ მოსამართლები ახალგაზრდა. And because you said that I never ever let anyone in peace, I also do not want to let my auditorium now in peace and would like to tell them that we have still quite a lot to do concerning strengthening the rehabilitation services, making police investigation better, please, having more social workers, having a referral system that really works. And we will start now, I think, with school mediation to make the burden of the justice system a little easier for these nitty-gritty things that children have. We do not need a trained judge. And that restorative justice will also work in the fields of administration and civil justice. I think that's quite something to take as a program. And that is my legacy, to have a program. და რადგანაც თქვენს თქვით, რომ არავის არ ვაძლევ მოსვენებას და ამოსუნთქვის საშუალებას, ახლაც მსმენელებსაც და დამსწრეებსაც არ ვაძლევ ამოსუნთქვის საშუალებას და ამასაც გეტყვით, რომ და ეს არის ბოლოში თქვა რენატამ, ეს არის ჩემი მემკვიდრეობაო, ეს არის წირაც არის გასაკეთებელი, ანუ ის რეაბილიტაციის სერვისები გასავითარებელი, ეს არის პოლიციის გამოძიების ხარისხის გაუმჯობესება, აუცილებლად გასაუმჯობესებელი, სოცმუშაკები მეტი, რეფერალური გადამისამართების სისტემა უნდა იყოს უფრო გამართული, სასკოლო დონეზე მედიაცია, იმისათვის რომ სასამართლოს გარკვეული ტვირთი მოეხსნას და რაღაც ნაწილი ესე თქვა შემთხვევებისა უფრო ნაკლებად ძიმე იქწავიდეს, ასევე მედიაცია არა მხოლოდ ესე თქვა სისხლის სამართლის საქმეებში, ასევე ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სივრცეშიც უნდა შემოვიღოთ, აი ამ ყველაფერზე არის სამუშაო და ეს იქნება რენატეს მემკვიდრეობა ჩვენთვის დატოვებული. რენატას სახელითაც მინდა დიდი მადლობა გითხრა, არა მარტო დღევანდელი თარგმნისთვის, არამედ მთელი იმ პროცესში, როცა მე მქონია ამ პროგრამასთან შეხება, როდესაც თარგმანი მიდის და გძნობ, რომ არ იკარგება არაფერი ამ თარგმანში, არც შინაარსობრივად, არც ხარისხობრივად, ამისთვის დღეს კიდევ ერთხელ დავწუნდით, რომ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენთან იყო მოსამართლე რენატე ვინტერი, ადამიანი, რომელსაც თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ დროს ამ ქვეყანაში ჩამოვიდეს და მას დახვდება ძალიან ბევრი მეგობარი, იმიტომ რომ ერთი კაცის არა, ერთი 10 კაცის გასაკეთებელი საქმე უკვე გაკეთებული აქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ გააკეთებს ძალიან ბევრს, სადაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს ამ ქვეყნისთვის. მე კი დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ორშაბათამდე, კარგად ვსანდებოდეთ. Thank you. Maya wrote that all. If ever you need something of information, please. Okay.